ყოფა ჩვენთან ერთად არის გიორგი ტატუაშვილი, უკვე მზად არის რომ ჩაგვერთოს, მივესალმებით მას, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ ნახეთ პირდაპირ ეთერში ჩანაწერი, რომელიც ასახავს ამ თავდასხმის ფაქტს, ვიდრე შეფასებაზე კითხავთ აზრს აუცილებლად, თუ შეგიძლიათ დეტალურად მოგვიყვეთ, რაც შეიძლება მოკლედ, მაგრამ ძალიან გასაგებად, როგორ მოხდა ეს თავდასხმა, რას მოყვა ეს ყველაფერი, რას ხედავდით ჩვენ ახლა იმ ვიდეო კადრებში, რომელიც გავრცელდა. გამარჯობათ, მივესალმებით მის მაყურებელს და მადლობა შესაძლებლობისთვის. Როგორც ვიდეო კადრებში ჩანს, ავტომობილი, რომელიც მოძრაობდა ჩემს უკან, მომდევდა სადაც საათნახევრის განმავლობაში, თბილისიდან დმანის მიმართულებით და იმ ტერიტორიაზე, სადაც აღარ იყო ასეთ დიდი მოძრაობა და დასახლებული პუნქტი, მოხდა გზის გადახერვა, რა დროსაც მე მათ გაფრთხილება მივეცი, რომ გაეგრძელებინათ გზა და წასულიყვნენ, დაენებებინათ ჩემთვის თავი, ვინაიდან ამ შემთხვევაში ჩემთვის უცნობი იყო მათი განზრახვა, რითი ასე ვთქვათ, და განზრახვა რა იყო და როგორ მოიყვანენ ამას ისრულეში. მათ ეს ასე ვთქვათ, ჩემი მითითება არ გაითვალისწინეს, შესაბამისად მე იძულებული გავხდი უკან დამეხი ამ სატრაფოს საშუალება, დავხიე უკან და მაინც რომ დავინახე რომ მოდიოდა და დადევნება ასე ვთქვათ კიდე მიმდინარეობდა, უკან ასე ვთქვათ დახევლი მანქანა შევაჩერე, წავედი ისევ დმანის მიმართულებით, რა დროსაც მომკვლენ უკან და გროვა გასროლა განახორციელეს, ორი გასროლა, როგორც მე ვიცი, მოხვდა ავტომობილს პირველი ასე ვთქვათ ეპიზოდში და ერთ-ერთი ტყვია მოხვდა ჩემს სავარძელში, გაჩერდა და მცირედი ასე ვთქვათ დაზიანებასაც არ დავარქმევდი, დისკომფორტი შემიქმნა. შემდეგ შემძელი, რომ გავრიდებოდი ტერიტორიას და შესაბამისად ამ პროცესში დმანისი სამართლა დასავლი სტრუქტურების ხელმძღვანელობა შეხვდა გზაზე, რა დროსაც ისინი ჩაერთნენ პროცესში და ეს მანქანამ ავტოსასწავლო საშუალება მერსედესმა შეძლო მიმალო. იდენტიფიცირებულები არიან ეს პირები, რა თქმა უნდა, ყველამ დაინახა და ყველამ იცის ვინ არიან. აი ბატონ გიორგი, დავაზუსტებ, იდენტიფიცირებული არიან თქვენ მიერ, თუ თქვენ გაქვთ ინფორმაცია რომ ისინი იდენტიფიცირებული არიან შინა გასაქმეთა სამინისტროს მიერაც? თქვენ გამოგიწერებულები არიან ჩემს მიერაც და შინა გასაქმეთა სამინისტროს მიერაც, მაგრამ ამას მე სამინისტროს სახელით და სამინისტროს ასე ვთქვათ უფლებამოსილების ფარგლებში ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ სხვა სტრუქტურაა და ჩვენთან საერთოდ კავშირი აღარ აქვს საგამოძიებო ორგანოა და თვითონ უნდა გააკეთონ, მაგრამ საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა მათ ოჯახებში, სახლებში, როგორც მე ვიცი, ამოღებული არის აუარებელი იარაღი, ნუ ალბათ კანონიერი, მაგას დაადგენს ისა. გამოძიება სატრანსპორტო საშუალებებით, ჩემგანაც არის ამოღებული სატრანსპორტო საშუალება, რომელზეც მოხდა თავდასხმა, ის სატრანსპორტო საშუალება, რომელზეც მოხდა თავდასხმა და ასე შემდეგ. ზურაბ ოკმელაშვილი, კობა მენაბდიშვილი, თქვენ დაასახელეთ მათი ვინაობა. ამბობთ, რომ ისინი მოქალაქეების ტერორით არიან დაკავებული და ყავთ გავლენიანი მფარველები. რა შეგიძლიათ უფრო მეტი გვითხრათ ამაზე? ახლა მე მინდა რომ თქვენ გადააავლოთ თქვენს ვიდეო არქივს, თვალი 2020 წლიდან რამდენჯერ ჟღერდება ამ ადამიანების სახელები, 2020 წელში რამდენჯერ ჟღერდება, 2021-ში რამდენჯერ ჟღერდება, საარჩევნო პროცესში, წინასაარჩევნო პროცესში და არჩევნების შემდეგ. იქ თვალსაჩინოა, რომ ეს ადამიანების არგებლობენ იმუნიტეტით და ხელშეუხებლობით, ხო? ვისგან? სამართალდამცავი სტრუქტურები მათ ვერ ეხებიან. ვის აქ უფლება და ძალა, რომ კანონზე ზევით იდგეს და სამართალდამცავ სტრუქტურებს აუკრძალოს შარევა ხა და მათი დაკავება ხა? ერთი ფაქტი 3, 4 და 5, ხო? ხო, ჩემი, ანუ წარმოდგენით, ესენი არიან სუსის იმუნიტეტიანი აგენტები, სახელმწიფო საქმეების იმუნიტეტიანი აგენტები, ეს ჩემი პოზიციაა, რომელთაც აქვთ იმაზე მეტი უფლებამოსილება, ვიდრე სამართალდამცავ სტრუქტურებს და მათ, ასე ვთქვათ, ვერავინ ვერ შეხედულა. ბევრჯერ იყო გამოძიება დაწყებული და თუნდაც 2021-21 სექტემბრის საქმეზე გამოიქხოვეთ მასალები და სწორედ ამ თემაზე წმინდა და გამოკითხვის დეტალები გაგვიზიარეთ თქვენი, სწორედ იმით იმიტომ რომ არ არის ამ ქვეყანაში პოლიტიკურად აღქმული საქმეების გამოძიების, ბოლომდე გამოძიების ტრადიცია და ხშირად სულ სხვა საპირისპირო პროცესს ხედავთ, აი საინტერესოა, რა შთაბეჭდილებას გიტოვთ პროცესი ახლა? როგორ მიდიოდა თქვენი გამოკითხვა, რა თემებით ინტერესდებოდნენ, შეგიქმნათ ამან რაღაც ტიპის ნდობა მაინც თუ გაგიჩინათ პროცესმა, რომელიც ახლა დაიწყო? მოდი
Modit, hapiu da pirut. Gamokit, ca să ne dacă ce-mi tanu martebe și ca el să amate vreo procedură, ca forțiela, ca nu absolut uratoela, asta da că ține unde luba ce mi-i hrida în arconia, ichitera mohteba, dar ogor mohteba danu, imadam i-a nepsi, gamokit, haventuar, gamokit, haventuar, gamiur de batuara, oreta s-o zdea, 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 bi 6 saula, rodesas choen aset kvatre miwigebt am masalebs, gagiziarebt dartsmebuli var da. Magnam Georgi, rogor mikhvit, vin iqnen mankanashi, tken piradat dainakhet, tu es mankana manamdets. Ai mankanats ginakhavt manamdets, ai ratom shegeknat tavidan vechvi, rom es tken. Mankana ara, ara, ara. Ara gadmovida khalki da garet idga kadrebshi kho chans. Și să vă amintesc cine a găsit acum de asta, ministru, să-i spuneți mocmedeba, strapi mocmedeba, arunda i-o să se situle. Risi medic aut. Arunda i-o să arunda mai unda. Mi-a arunit ce la raiet abzia, matni era să facă medem i-o anilida, ra procedură bine, dar forțele de bulgare tare da. Mati mizani da, ris. Visi. Tavdam scoate. Mati mizani, visi. Martve, Eseni are migrații de valoare, bisem s-au levelat, bisem imunitate, iar agentul nici n-a simțit, dar asta interesa tarebs, romele ca să concretul își gupi, san organizații, san să faci scurt. Ești concretul îi tau da scuar, ramizan sem să fure voda. Concretul îi tau da schma, rugur, ceureta, soțel și ca în forțe de boli tau da schma, vedea, zdrețe și ca în forțe de boli tau da schma, vedea, aris, imis s-a setpat, dar spori rom, cine s-ar ce nu campanie, ca turma o să ne dăm, zalea, nadre, da, aici, cu este, ți-l cadre, în tom rom, ortueși, am hela zala dobe bis cascade tu țamova, dar ce ne vom de ortueși, zaliani cu el. Magra, ma da, Gheorghe, ce trebuie să fie? Mizani, o șeși nebat cu ani, fizicurat seriozul la dazia nebat, stoi am bătrom sau arzos și gacer, da, am asculis, sunt ai rai, horogor, pictor, tau da, spălă. Modi, dasc nebis, dasc nebis, gamut, anis, gantau, șevica, imit omrom pactebi cu sau vreo ca procesa mancana și sau arzer și cer de ba oazna da masra și gnit sau arzer și cer de ba anu rogai aros da da aici ra anu gar da aici alo mașinic ne ban plelo ban plelo bis de lo batu da aici rebi da tu situaze gacera mancanam da anu inam da sau arzer ma da gadar cifti salomit mașinic ne ba conebis da zi ne ba mizan se cam nevede mizan nu კითხოს და გამოძიება მომრა დაუსვას მკითხები ამ ორ პიროვნებას. ბატონ გიორგი, რა მიზანი ახლა ამაზე მე ვერ ვისაუბრებ. გასაგებია და გითხარით ახლა თავს უსაფრთხოდ გრძნობთ აი სახელმწიფომ რა გააკეთა იმისთვის რომ თქვენ უსაფრთხოდ გადაადგილდებოდეთ ახლა. Sami si ne deschideți. Și în acasă câte structuri bistuiți, și în acasă câte structuri bistuiți, mi-au fost usapătut să obțin, mi-au picroprom, anu, aceste metode bici, mișe și neba, zaliana ara, să fac ara soria, îmi doru, thau și pal gare moșin dau scorul de tădami ane bida, es forme bia să asupra. Na, să cum anu. Să sahel se pot tu a gătit zrame, si mi-ți spui că nu s-a făcut din nou. Thau ai făcut dat sus din niște zrame, și mă uctava ze să mi mărturie. Ara, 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 ara. Ara da, o picro probe, nu am zis sau bărți, ar putea ara, să ce vădă. Patru Gheorghe, cu anii să amă mă logec, mă bine. Dați varom, da, gimnișnon, rad, hau da, s-mă arga forțiel de bătum, arga forțiel de s-a gero surțeși, s-a ce unu șefă drăzi drăzi gan forțiel de, hau da, s-mă, s-a zugă doi bis medii stu alțin de, astor metis camere bis stu alțin de, a reagire bă armă colia, dacă istu ikneba, rașe isu le vantă. A cari tema este fi. Vizu prometi zala, susis imunitate, iar agentele de cartul de snăbi zonder brigada stu, სამართლა დამცა სტრუქტურებს. აი ეს უნდა შეგვიძლია. ბატონ გიორგი, ძალიან მოკლედ თუ შეგიძლიათ, თქვენი სამომავლო გეგმები პოლიტიკაში გააქტიურებას უკავშირდება თუ არა, როგორ აპირებთ მომდევნო თუნდაც ერთი წლის განმავლობაში? მე გეტყვით, რომ არასდროს არ ყოფილი ვარ არააქტიური. Ai activă bit gavagzele, asta cu atât. Sacmianumas, rogurts, na, iho, ucim, da, ținat, lepši. Asta este ce mi-e poziție. Didi madloba, opilimeri, Gheorghe Tatoșului, Cocioniști Omari, madloba, mas chartristui.